სპეციალური პრიზის მშვიდობის ჟურნალისტიკაში პრეზენტაცია ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ორგანიზებით ზუგდიდში რიგით მეხუთე შეხვედრაზე გაიმართა. Პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ერთობლივი ინიციატივა, რომელიც მიზნად ისახავს მაღალი პროფესიული სტანდარტებისა და ეთიკური ჟურნალისტიკის წახალისებას, რომლის გარეშეც შეუძლებელია დაიძლიოს კონფლიქტით გახლეჩილ მხარეებს შორის გაუცხოვება და ნდობის აღდგენა. ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის პროექტების კოორდინატორი ნინო გერზმოვა აღნიშნული პრიზის მნიშვნელობასა და დეტალებზე საუბრობს. წარმოადგენ პროექტს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სპეციალური პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში, რომელიც წაახალისებს კონფლიქტების მიუკერძოებელ ეთიკურ და სამართლიან გაშუქებას. პროექტის გამარჯვებული ერთი თვით გაემგზავრება სტაჟირებაზე ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის სათაოფისში, მიიღებს 5000 ევროს ღირებულების ვაუჩერს. მოუწოდებს ჟურნალისტებს იაქტიურონ, რადგან დედლაინი პროექტის ახლოვდება, 2 ნოემბერს დამთავრდება განაცხადების მიღება და საქართველოს მასშტაბით ყველგან ხვდებით ჟურნალისტებს, სტუდენტებს ჟურნალისტიკის ფაკულტეტიდან, სოციალურად აქტიურ ახალგაზრდებს, რომლებსაც ასე ვთქვათ, ვუტარებთ მასტერკლასებს მშვიდობის ჟურნალისტიკის თემაზე. მშვიდობის ჟურნალისტიკაში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სპეციალური პრიზი მიენიჭება მიუკერძოებელ, დაბალანსებულ და ჟურნალისტიკის საერთაშორისო აღიარებული ეთიკური პრინციპების შესაბამისად მომზადებულ სტატიას სატელევიზიო ან რადიო რეპორტაჟს, ვებგვერდზე, ბლოგზე ან სოციალურ მედიაში განთავსებულ მასალას. ამბობს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის პრესისა და საჯარო ინფორმაციის სამსახურის ოფიცერი ანუნ ვირთანენი. კონკურსი მესამედ ტარდება, რომელიც მიმართულია სამართლიანი და მიუკერძოებელი ჟურნალისტიკის წახალისებისთვის, განსაკუთრებით კი კონფლიქტის პირა რეგიონში და კონფლიქტის თემების გაშუქებას ეძღვნება. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სპეციალური პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში 2013 წლის 6 მაისს პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეს დაარსდა. 2013 და 2014 წლებში ამ ნომინაციაში ჟურნალისტებმა ოლესია ვართანიანმა და გოგიტა აფციაურმა გაიმარჯვეს. რადიო თავისუფლების რეპორტიორი გოგიტა აფციაური ჟურნალისტებს რჩევებს აძლევს. თავარია მოხდეს ისე გაშუქება, რომ ჩანდეს კონფლიქტის ყველა მხარე. მით უმეტეს აგერ წეღამ საუბრობდით აქ შეხვედრაზე, რომ ენგურის ხიდი აქვე და გალში მიმოსვლა ახერხებენ აქაურები, ხო, გალელები, ზუგდიდელები ერთმანეთთან ურთიერთობ, აი ეს კავშირები, ეს ურთიერთობა და რას ფიქრობს ხალხი კონფლიქტის მოგვარებაზე. ადამიანური ისტორიები ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია ამ კონფლიქტების გადაჭრის გზაზე. შესაბამისად, ალბათ ჩვენს ჟურნალისტებმა ხელი უნდა შეუწყოთ ჩვენი რეპორტაჟებით ამ კონფლიქტების მოგვარებაზე. განცხადების მიღება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სპეციალური პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში 2015 წლის 2 ნოემბერს დასრულდება.